მოგესალმებით. დღეს, რომ იცოდეთ, 17 ივლისია 2025 წელი და ძალიან მაგარი ამბავია. ჩემი ახალი ალბომი მექანიკური სიყვარული, როგორც იქნა საფრანგეთიდან, კოლმარის პროვინციიდან, ჩამოვიდა ჩემთან, ჩამოფრინდა პოსტით და დღეს ან ხვალ გამოვიტან, ერთი სული მაქვს, როდის გამოვიტან მაგ გზავნილს, იმიტომ რომ ძალიან ლამაზი ალბომია, ძალიან კარგია. ხო და რავი, მოკლედ ძალიან ბედნიერი და გახარებული ვარ და ყველა ქართველ მუსიკოსს და არტისტს გისურვებთ იგივე ბედნიერების განცდას. სიმართლე რო გითხრათ, სათვალავი ამერია, იმდენი კრებული და ალბომია უკვე გამოსული. ხო და რა ვიცი, რო გითხრათ, რომ გამდიდრდებით მეთქი, ტყუილია, მაგრამ ისტორიას დარჩება თქვენი მუსიკა, რომელიც წლებს გაუძლებს და 50 და 100 წლის შემდეგ CD დისკებზე, აუდიო კასეტებზე და ფირფიტებზე გააჟღერებენ თქვენ მუსიკას მელომანები, ვისაც მთელი არსებით უყვარს მუსიკა, ვისაც მუსიკის გარეშე სიცოცხლე არ შეუძლია. ხო და ეხლა ჩემი პატარა ჩიტები სკუტერით და ველოსიპედით კატაობენ. მე აქ ვზივარ და ძალიან გამახარა საქართველოს პოსტამ თავისი მესიჯით. დიდება უფალს, დიდება მაღალ ღმერთს ამ ბედნიერების მონიჭებისთვის, რასაც ქვია შვილები, რასაც ქვია მუსიკა, რასაც ქვია ხელოვნება, რასაც ქვია პროზა, რასაც ქვია პოეზია. არ ვიცი, ვფიქრობ ღირს ამისთვის ცხოვრება. ირგვლივ ძალიან ბევრი საშინელება ხდება. ბოლო იყო, რაც ესე შემზარავი იყო, კორპუსი ფასადი რომ ჩამოინგრა ვაგზლის მოედანზე. ორი ადამიანი გარდაიცვალა. არ ვიცი, ესეთი უაზრო გაუთვალისწინებელი მოვლენები ყველგან ხდება, ყველა ქვეყანაში. ღმერთმა ნათელში დაუმკვიდროს სასუფეველი ყველა ადამიანს. ის ცოდვის სიმწიმე კიდევ ვისაც ეხებოდა ეს ყველაფერი და არ გააკეთა, არ შემოსაზღვრა, ღმერთმა გააძლებინოს და შეუნდოს რა. იმიტომ რომ არავინ არ გამოვეკერებით ამ დედამიწას, ყველა წარმავალი ვართ. ამიტომ ვეცადოთ ყველა, რომ ღვთისმსათნოდ ვიცხოვროთ და ეს პატარა წუთი სოფელი განვლოთ ისე, რომ დედამიწა არ დავამძიმოთ ჩვენი ცოდვით რა. მიყვარხართ, მოკითხვას გიძღვნით ყველას, ბედნიერებას და სისავსეს გისურვებთ. ვინც კიდევ მარტოა და მოწყენილია ამჟამად, გული არ გაიტეხოთ. ყველაფერი გაივლის, დაღმასვლებს აღმასვლები მოყვება, აღმასვლებს დაღმასვლები. ცხოვრება ასეთია. ამიტომ იყავით მედგრად, იბრძოლეთ, აქეთ სარეცხი ქანაობს, ხო და რა ვიცი. აი ესეა რა, ჩვენც ესე ვქანაობთ, ხან ზევით მივდივართ, ხან ქვევით. მიყვარხართ და ბედნიერად. აბა თქვენც.